ვითომ ვინც გადაუღია, იმისგანაც დაზიანებულა, მე მეუთხარი. Imanas tagiziana shen arao mardo iman damiziano ra unda de imdebeli bizi ikana magastan ani im sakonelis badroni sadi igo rogori igo im tsqems tsqebstan moqot tsqemsoba ukhonia mindorshi tsqemsobash kon es is bizi tsqemsat qopela vin zaashava es sakmi gaaget test invalidi bichi ik sheitqua ho ik sheitqua rogor sheitqua ar vitsi akhla შემთხვევა ლაგოდეხის ერთ-ერთ სოფელში მოხდა. მას შემდეგ, რაც დანაშაულში ეჭმიტანილმა ფაქტის გახმაურების შემდეგ გაიგო თვითმხილველი ცივი იარაღით დაჭრა. იმას, ვინც გადაუყია, კიდე ჩაურტყია დანა, ყელი, აი აქ კლავზე. დანის ადგილიც არის, კიდევაც გურჯანში იმაზე ექსპერტზე ჩაიყვანეს ის ბიჭი. ეგ ჩვენ დაზიანებული, ქალაქში წაიყვანეს. სოფელში ამბობენ, რომ მოძალადე მათ სოფელში აზერბაიჯანიდან რამდენიმე წლის წინ ჩამოვიდა და მწყემსად მუშაობდა. სავარაუდოდ იგი ადრე ციხდიდა სასჯელს, საქაურები მის უმკაცრესად დასჯას მოითხოვენ. ის ბიჭი ჯერაქაული არ არის. ის არის აზერბაიჯანიდან გაქცეული. ეს ამუბანი ამბობს, რომ განცხადება დავწეროთ და ეს ვაფშე გავაგდეთ აქედან. ეს ძალიან წესიერ კაცი არის. ეხლა ციხეში რომელიც არის. ეს კიდე მახინჯია. მახინჯი და მუნჯია, გაგება არაფერი არ აქვს. აი საქმე არ არის რა ვაფშე. სტიმულ სოფელში. არ ვაღეს ისე. თან სხვა ვინმე აქ მოხსვა ცხოვრობა და აი ეგ არ საქმე. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო. საქმე 138 მუხლის პირველი ნაწილით აღიძრა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დანაშაულში ეჭმიტანილს 6-დან 8 წლამდე პატიმრობა ემუქრება.